სავარაუდოდ საზოგადოება დღეს იხილავს იმ ვიდეო ჩანაწერს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე უნდა ჰქონდეს, რადგან პროკურატურაში სალომე ზურაბიშვილმა და მისმა ადვოკატმა ეს ჩანაწერი განცხადებასთან დაურთეს და ამ ჩანაწერში იდენტიფიცირებულები არიან სწორედ ის თავდამსხმელები, რომლებმაც იერიში მიიტანეს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტზე. რამდენიმეს იდენტიფიცირება კადრებიდან შესაძლებელია და არ არის გამორიცხული, რომ მათი გამოკითხვის შემდეგ სხვების კვალზეც გავიდნენ საგამოძიებო უწყებების წარმომადგენლები პოლიტიკური ნების შემთხვევაში. საზოგადოება სავარაუდოდ ცოტა ხანში ამ ჩანაწერს იხილავს და შესაძლოა თავადაც ამოიცნონ ქართული ოცნების ტიტუშკები. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე არ ამბობს, რატომ არ იწყებენ გამოძიებას მძიმე დანაშაულთან დაკავშირებით, დანაშაულზე, რომელიც წინასწარ იყო განზრახული, ჯგუფურად იყო ჩადენილი პოლიტიკური ნიშნით და ამ დანაშაულმა და თავდასხმამ ფიზიკური დაზიანება მიაყენა საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს. იურისტები, სამართალმცოდნეები, პოლიტიკოსები, ყველანი, ვინც ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს, ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურაც მიტაცებული აქვს ბიძინა ივანიშვილს, არავის აქვს იმედი, რომ სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს რომელიმე უწყება, იმის იმედიც კი არ აქვს, რომ ნორმალურ კვალიფიკაციას მიანიჭებენ ამ საქმეს, ამიტომ ახლა ყველა ელოდება რა მუხლით დაიწყებს გომელაურის უწყება გამოძიებას საქართველოს პრეზიდენტზე თავდასხმის საქმესთან დაკავშირებით. ის რომ ნამდვილად აგეგმილი იყო და წინასწარ იყო ეს შეთანხმებული, ამაზე მიუთითებს ყველა ფაქტობრივი გარემოება და კარგია თუ კი ამის ვიდეო კადრები არსებობს, რომელიც დაეხმარება ობიექტურ შემფასებელს, რომ დაადგინოს სამართლებრივად მართლაც რა ხდებოდა და ფაქტობრივი მოცემულობა იქ რა იყო. ის რომ კამერების მონაცემები შესაძლოა არ მოგცენ, ანუ არ მისცენ, ასე ვთქვათ, გამოძიებას, ეს არ იქნება სიახლე ჩვენთვის, რამე თუ არასდროს დღემდე არც ერთი კამერის ჩანაწერი ოფიციალურ სახელმწიფო უწყებას არ გადაუცია დაცვის მხარისთვის. სამართალდამცავი ორგანო პრევენციულად ვალდებულია, როდესაც აი ასეთი წინასწარ გაჟღერდა, აი ასეთი მუქარა ძალადობასთან დაკავშირებით, მას პრევენციულად ღონისძიებები უნდა მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტროს და იქ აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ და ეს არ უნდა დაეშვათ. აი აქ ჩანს სწორედ, რომ სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა, რომ ისინი არასრულებენ საკუთარ მოვალეობას. იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რომ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ადგილზე იყვნენ და არაფერი მოიმოქმედეს, ბუნებრივია კითხვის ნიშნები ჩდება, რამდენად ობიექტური იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიების კუთხით, გამოძიების ფარგლებში. შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ინტერესთა კონფლიქტის შესაძლებლობა დაადგეს. და ამ ფაქტის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ვინაიდან საქმე ეხება საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ეს, რომ დაზარალებული არის საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი, ამ საქმის გამოძიება თავისუფლად შესაძლებელია გადაიბაროს საქართველოს პროკურატურამ, თბილისის პროკურატურამ თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. და რაც შეეხება იმ ფაქტს, თუ პროკურატურა ამ საკითხს აირიდებს და გადასცემს შინაგან საქმეთა სამინისტროს, პირადად ჩემთვის რიგითი იურისტისთვის წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება შეძლოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ ფაქტის ობიექტურად გამოძიება. შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ობიექტურ გამოძიებას არავინ არ ელოდება, რადგან ამბობენ, რომ არსებობს ინტერესთა კონფლიქტი და ბახო გომელაური ვერ იტყვის, ვინ ჩაიდინა დანაშაული, ვერ გაბედავს, რომ დამნაშავეები დააკავოს. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი საგამოძიებო უწყებებისგან ითხოვს პირველი დაისაჯოს ყველა თავდამსხმელი, ასევე ორგანიზატორი გამოვლინდეს და მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისგებაში, ძალოვანმა უწყებამ ამოიღოს სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, როგორც აეროპორტის შიდა პერიმეტრიდან, ასევე გარე პერიმეტრიდან. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი აფასებს, რომ მის წინააღმდეგ არა ადამიანურ მოპყრობას ჰქონდა ადგილი სამედიცინო დასწმადოს საქმეში, რითაც დასტურდება, რომ სალომე ზურაბიშვილმა ფიზიკური დაზიანება მიიღო. სალომე ზურაბიშვილი მზად არის მივიდეს ბახო გომელაურის უწყებაში, მისცეს გამომძიებლებს ჩვენება, თუმცა მისთვის არავის არ დაურეკავს, არ დაუბარებიათ დაკითხვაზე და მეტიც საზოგადოებისთვის უცნობია თავდასხმიდან მესამე დღეს რატომ არ იწყებს გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო.